წლებია ნორა მათეოსოვის სასმელ წყალს წყაროდან ეზიდება. წყალი, რომელიც მის ონკანში მოდის, დასალევად უარგისია. სუფთა სასმელი წყლის მოტანა ყოველ მეორე დღეს სახლიდან რამდენიმე კილომეტრის მოშორებით უწევს. სასმელად არ იხმარება ჩვენი წყალი, არის დაბინძურებული და რა ვიცი მე, ჩვენ არ ვსვამთ წყალს რა. ვედროებში გვაქვს აღებული და ნუ რამდენს მოზიდავ, დასალევად ნამდვილად არ ხმარობთ. ასე ეზიდება სასმელ წყალს ბორჯომის მოსახლეობის უდიდესი ნაწილი. საკუთარი ონკანებიდან გადმოსულ წყალს მხოლოდ ტექნიკური მიზნებისთვის იყენებენ. წყალი ყველაზე მეტად წვიმის დროს ბინძურდება. მოყვება რაღაც უბედურებებით წყალს. წყალი არ მოგდის, თუ მატორი არ ჩავდეთ. მატორ ჩართავ, იქ შუქის ფული უნდა, იქ წყლის ფული გინდა კიდე. წვიმის დროს უნდა ნახოთ ხალხო, ეს წყალი რომ მოდის. პირდაპირ ტალახი მოდის, ველოდებით სანამდის ესე იგი წვიმა გადაიღებს. ერთი დღე გავიდეს, ორი დღე გავიდეს, რომ მერე ოდნავ მაინც სუფთა წყალი ავაფსოთ. გარდა სასმელი წყლისა ბორჯომის მოსახლეობის ნაწილს კანალიზაციის პრობლემაც აწუხებს. არის ქუჩები, სადაც კანალიზაცია არასოდეს ყოფილა. ახალ უბანში, თამარ მეფისა და მერჩულის ქუჩებზე ზამთარშიც და ზაფხულშიც ტალახია. მოსახლეობიდან გამოსული საკანალიზაციო წყლები პირდაპირ ქუჩაში მოედინება. წყლის გამოსაშვები ადგილი არ აქვს, აი თქვენ თვითონ ნახავთ, რომ მთელი წყალი, კანალიზაცია, ყველაფერი მოდის ქუჩაში. ეს ქუჩები კიდე სუტალახით არის, წყალი ზოგი გარეთ უშვებს, მე ეზოში უშვებ და ეზოში ვეღარ ჩავდივარ, რო არ არის კანალიზაცია. პროექტი, რომელიც ბორჯომში წყალ-კანალის პრობლემას მოაგვარებს, უკვე დაწყებულია. სარეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე თვეა მიმდინარეობს. სათავე და გამწმენდი ნაგებობების მშენებლობის შემდეგ სამუშაოები ქალაქში გრძელდება. მოძველებული წყლისა და კანალიზაციის მილები ქალაქის სხვადასხვა ქუჩებზე ეტაპობრივად იცვლება. ეტაპობრივად მიდის, სადაც მიდის ცენტრალური კოლექტორი, მიდის წყალგაყვანილობა, მერე ერთხება ინდივიდუალური ჭები, მიდის მის მათზე დაერთებები, ოხრეშვა, ასფალტირება და რა ვიცი, ასეთი ეტაპები გრძელდება რა. ძალიან ბევრი მეკეთება, ისე ძირითადად რო ცენტრი მოურჩეთ რა, ეს მაინც ტურისტული სეზონისთვის რო გავემზადოთ. შემდგომში გადავინაცვლეთ ალბათ მერე სხვა უბანებზე. წყალკანალის სისტემის სარეაბილიტაციო სამუშაოებს ორი კომპანია, შეპესეფერი და იჟმშენი ასრულებს. პროექტის სათავე და გამწმენდი ნაგებობების მთელ ქალაქში კი წყალკანალის სისტემის სრულ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. პროექტის ფარგლებში სულ 30 მილიონი ლარი დაიხარჯება. გამწმენდი ნაგებობის დაფინანსება ხდება ევროკავშირის გრანტით, იგივე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის გრანტით და მუნიციპალიტეტის თანადაფინანსებით. ჩვენი წილიც იქნება 600,000 ევრო ამ პროექტის ამ საფილტრო ნაგებობის მშენებლობაში. სუფთა სასმელი წყალი, 24 საათიანი მომარაგება და ახალი წყალკანალის ქსელი. ასეთი იქნება პროექტის საბოლოო შედეგი. სამუშაოები 2010 წლის ბოლოს დასრულდება. რაც შეეხება საკურორტო სეზონს, თავისთავად ზაფხულში დასრულებული ვერ იქნება ქალაქში ეს სამუშაოები, მაგრამ მაქსიმალურად საპროექტო ორგანიზაციასთან, დამკვეთთანაც, სამუშაოს წარმოებელთან შეთანხმებულები ვართ. ქალაქის ის ნაწილი, რომელიც ძირითადად ტრადიციულად გამოიყენება, აბსოლუტურად მთელი ქალაქი არის საკურორტო ზონა, მაგრამ ის ტრადიციული ნაწილი, რომელიც უფრო მეტად, ასე ვთქვათ, ემსახურება ამ დანიშნულებას და სფეროს, იქნება დასრულებული. ბორჯომის წყალკანალის რეაბილიტაციის პროექტი მნიშვნელოვანია არა მარტო ბორჯომელებისათვის, არამედ მისი მრავალრიცხოვანი დამსვენებლისათვის. როგორც მშენებლები გვპირდებიან, პროექტის დასრულების შემდეგ საბოლოოდ მოგვარდება სუფთა სასმელი წყლისა და კანალიზაციის პრობლემა, რომელიც ბორჯომს ათეული წლებია აწუხებს.